მოგესალმებით. ღამში თუბისა მეგობრებო. დღეს მე ვისაუბრებ, როგორც შეგვიგებთ, ნოემბრისთვის პროგნოზე, უფრო სწორად, ტახისთვის პროგნოზე და მოგხსენებთ კარგს და ცუდ დღეებს იმისთვის, რომ გაიგოთ, რომელი დღე რისთვის უნდა გამოიყენოთ. მაშასე საღამოში თუბის მე ვარ ეკატერინე კვარაცხელია, ფენშუისა და აღმოსავლური ასტროლოგიის, ასევე სხვა ცოდნების სპეციალისტი. Da, მე მინდა რომ დღეს თქვენ აი ხლა ეს 1 საათი გაატაროთ ჩემთან და მიიღოთ ძალიან სასარგებლო ინფორმაცია იმისთვის, რომ ეს პერიოდი, როგორც ქვია ტახის თვე და ეს არის 7 ნოემბრიდან 6 დეკემბრის ჩათვლით, გაიაროთ ძალიან მშვიდად, ძალიან პოზიტიურად, გაიაროთ ისე, რომ ეს თვე იყოს თქვენთვის წარმატების მომტანი და რა თქმა უნდა იმისთვის, რომ თქვენ მოგიტანოთ იღბალი იმისთვის, რომ თქვენ მოგიტანოთ, ასე ვთქვათ, ის იღბალი, რაც თქვენ გჭირდებათ კონკრეტულად, ამისთვის საჭიროა ვიცოდეთ დღეები, რომელ დღეებში რა უნდა დავიწყოთ, რისი დაწყება არ შეიძლება, რომელ დღეებს უნდა მოვერიდოთ თუნდაც ექიმთან ვიზიტისთვის, ან თუნდაც მკურნალობის დასაწყებად. მოგესალმებით ყველას, როგორც ჩემი ჯგუფის უკვე ვეტერან მეგობრებს, ასევე ბევრ ახალ სახეს, რომელიც ყოველდღიურად გვიერთდება და თუ ჩემი ხმა კარგად გესმით და მხედავთ და ტრანსლაცია ნორმალურად მოდის, მაშინ ძალიან გთხოვთ დაწერეთ პლუსები იმისთვის, რომ მე დავიწყო დღევანდელი ჩემი პრეზენტაცია. Კომპლექტი ძალიან კარგი. ასე საგებ დავიწყებდე საუბარს თვის პერიპეტიებზე, რა გველოდება და როგორ თქვენ აუცილებლად დაგჭირდებათ კალამი და ფურცელი, თუმცა შეგიძლია ჩემი ლაივი დაიდება ჩემს გვერდზე და მე უკვე ხელახლა მოისმინოთ, მაგრამ ახლა რადგან შეთხართ აქ ჩემთან ერთად, შეგიძლია და ეს დღეები ჩამოწეროთ და პარალელურ რეჟიმში ჩაინიშნოთ კალენდარში ეს დღეები, რომელიც კონკრეტულად თქვენთვის საინტერესო საქმიანობისთვის იქნება წარმატების მომტანი. სანამ დავიწყებდე თქვენს თვის დახასიათებას, მანამდე მინდა თქვენს დასმულ შეკითხვებს უპასუხო. მე წინა ჩემ ლაივში თქვენ განახეთ 2022 წლის სიმბოლოების ნაკრები, რომელიც გახლავთ მთელი წლის, ესე ვთქვათ, თილისმები და ამ ნაკრებში, რომელიც აი ამ პატარა ყუთშია მოთავსებული, კიდევ ერთხელ განახეთ, შედის კომპასი, აი ესეთი. შედის თავარი ქვა თვის, ვეფხვის, თვალის, სამაჯური, მეგობრებო, აი ესეთი, რომელიც ბინაზების დაცვის, პრობლემების გადალახვის ქვა არის. ახლა ვეფხვის თვალი რაც წარმოადგენს, ამაზე წინა გადაცემაში ვისაუბრე და გარდა ამისა მედავდე პოსტი ჩემ გვერდზე, სადაც სათითაოდ არის აღწერილი და დახასიათებული თითოეული ნივთი და ამიტომ მე მის დახასიათებას ახლა არ მოყვები. ამ ნაკრებში შედის ბარათი, რომელიც გახლავთ ძალიან ძლიერი ენერგიის მქონე. ეს გახლავთ ბარათი, რომელიც იზიდავს ფინანსებს და მთელი წელი უნდა ატაროთ საფულით. და ასევე ამ ნაკრებში შედის ვეფხვის ბრასის, ანუ ლითონის, აუცილებლად უნდა იყოს ლითონის სხვა სიმბოლო. ვეფხვის არ გამოგადგებათ, იმიტომ რომ ის არ იმუშავებს. ვეფხვის სიმბოლო, რომელსაც აქვს თავისი 5 მონეტა და წარმატების კვანძი, ასევე აქვს ლოტოსის ყვავილი. მას მოაქვს სიყვარული, მოაქვს ჯანმრთელობა, მოაქვს კარიერული წინსვლა და იღბალი თქვენს შემოსავლე, თქვენი შემოსავლების მატებისთვის. სულ დარჩენილია 2 ცალი, მეტი არ გვაქვს. ამიტომ ვისაც გსურთ ამ ნაკრების შეძენა, დაუკავშირდით ჩემს მენეჯერს ტელეფონის ნომერზე 577-12-12-55. ეს ნაკრებები ალბათ მეტი აღარ გვექნება და მე მის ჩამოტანას კიდე ვეღარ მოახერხებ, მაგრამ მათ ვინც შეიძინეთ,
Mindea gîtrat rom, aerodeset da itreba orieta soții celi, metcven orieta soții celi, ai am simboloi bis, concretulat ai am nagrebis, ca activurebis, ca savlit, rogorunda mohtes, este aia informație, cneba, holot matuis, vincei, ține, trat conga live și magram, ramdeni mețuti da itmoba, matuis am informația. Anu s-a dundat datgat, rugurunda ca activurot, da se șemdec, titeoli matgani, ho, tunda ca e sparati, romelic, tkoi sa kule și ghe knebat mes, gorgol, period, ci cirdeba, sa puli da namoheba, da muhtu, da merei se mașimota seba, a e scoloperi, mat viseț, ukwe, captes, nakrebi, orientez o să dau o ritulidă, nu ca periodul at, tkoi ca e ghept, cemgan, rugurunda moexet, aiam nakrebs, da rugurunda ca activurot, misi energetica, amitom ihavit, tarcit cemten, momis minet, da tkuriudet, in celelalte da recomandacie, romosat metkoi mogacodet. Da, și kitwa, ihoda smulia se vede în alai, tanda ca și rebit, rodisat smet, cu engana het activația, tepșit, sedet, des, sedet, cu huti, stikis, canumat geneli, da, ademian, ma vermo aheches, logiet, ma rom daet scot activația, susta din perioci, rodisat smet, ghidharit, tunțara aristrebi. Noi როდესაც შეიძლება მისი დაწყება. Mă rog, să ahațot, kidev, kneba, treda, mema, zaucul, batava, anuseb, kidev, rodișeitleba, misi dațreba, da, mă rog, erat, banda, rodeset, ahmusaluri, ahalicele, web, husari, șemua, ai mașinat, ghetuit, sada, romă, rițcăp și unda, da, ițcut. Ai hochimat, vins, vermua, sarit, misi dațgma, anubralot, da, ițret, da, cam ochciat, ertitret, au șoțan, Istante pe da scris gadahra, mașina aia mă dăme în epske, obne bite chlarom, noemberși, misi da treba, șeizleba, at noembers, da șeizleba, aseve, schramet noembers, schwadrebși, misi da treba, șeizleba, ohunda arda gavit, schdete, ha tu dai treb. Antot santeli da gata huarot tchali. Santeli unda antos erti uri saati mainz outside blat da unda datgat tepsi im zonashi romos zonis energetikis ga aktivurebats ari tkventvis sasurveli. Romeli zona ras martavs da ra energiebs izidavs me amaze cina laivshi visaubre. Magram kitva iqo aseti shemizlia tu ara ert adamians ertma adamianma ai es activația ce avataro, ce mi s-a hlis vada s-a zona și magalitat, mi-da cariera, giba totul davdgam cirdiloetit, magram mea sebe, mi-da siharuli, davdga, sam hrit da sa vletit, este pși, anu ert trollat, mega obne bitromara, arșeit lepa este. Da, țină la ușit scuirom, au țile blat unda gansa zvot prioritate bi, anu. Răs niște se hlaiesc. Ai tu când gândit carierul îți este la hop, nu dite hlam holot, ciudilo e tit ca activure, te energie bi arari se ciros cu energie bi ca activure, ba, da, erti samit ve es tepsi idgas amatgilas, șemtec Bagram, tu mohta izero, am sam tveși, tveni survili asrulda, da, tveni dagat inaurez, an daușat ragat bonuse bi mogem atat, an daușat ragat sa sam sa hurișe i cvalet, ho, da, est cu entuizu pro, mogem bi ani ahpoč, da, anu, activația, u kwe tavisi, ședegi, ragat sa patara bitski moitana, am șem tveși, tveni ședegizliat, est tepsi aihot, da, უკვე სხვა მხარეს გადადგათ. Მაგალითად, სამხრეთ დასავლეთი თუ გინდათ სიყვარულის გააქტიურება და ოჯახური ურთიერთობის, ანუ ცოლ-ქმრული ურთიერთობის დაბალანსება, ხო? მხოლოდ ამ შემთხვევაში გადაგაქვთ ის მერე უკვე სამხრეთ დასავლეთით და არა ისე, რომ ერთდროულად რამდენიმე ზონაში დადგათ. აი, მაგალითად, სახლში ცხოვრობთ ხუთი ადამიანი და თქვენ კიდათ ჩაატაროთ აქტივაცია ისევე, როგორც სურს თქვენს მეუღლეს, მაგალითად, და შვილებს ჩაატაროთ, ხო? ჩაატაროთ, ხო, აქტივაცია. Mașin matat unda gansazvon prioritetebi da titeul matgans aks upleba es aktivatsia chaataros kholod ert zonashi anu
ერთ ოჯახში თუ ცხოვრობთ ხუთი ადამიანი და ხუთივეს გაქვთ სურვილი, რომ კონკრეტულად რომელიღაც ზონა გააქტიუროთ, შეგიძლიათ ხუთივემ ჩაატაროთ ეს აქტივაცია და ესე ვთქვათ, თითო რაღაც აი ზონა აირჩიოთ. მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ თქვენს გინდათ კარიერა და თქვენს მეუღლესაც სურს, რომ იყოს კარიერულად წარმატებაში, მაშინ ორივე ხო ვერ დადგამთ, არა, ორთებს ხო ვერ დადგამთ. მაშინ დადგით ერთ მხარეს და დააკვირდით, რომელი ოჯახის წევრზე იმოქმედებს ეს აქტივაცია და რომელი იქნება კარიერულად წარმატებული. შეიძლება თქვენზე არ იმუშავა, მაგრამ თქვენს მეუღლეზე ძალიან კარგად იმუშაოს, ხო? ამიტომ თუ ერთი სურვილი გექნებათ ოჯახში რამდენიმე წელს, არ არის პრობლემა, დადგით ერთი თებში და შეხედეთ, ვისე იმუშავებს ეს აქტივაცია. ანუ რადგანაც აქტიურდება ჩრდილოეთი მიმართულება, ეს იმას ნიშნავს, რომ ოჯახში კარიერული ენერგიის გააქტიურება ხდება, ხო? აი ეს კარიერული ენერგიის გააქტიურება ოჯახის რომ წევრზე იმუშავებს, აი ამას მე უკვე თქვენ თვითონ დაიდახავთ. ეს არის მეგობრებო ფენშუი, ეს არის სწორედაც რომ ის ის რასაც მე ვსაუბრობ, რომ აი შეიძლება ერთ ოჯახში რამდენიმე ადამიანი ცხოვრობდეს, მაგრამ ეს სახლი, სადაც ისინი ცხოვრობენ, ერთისთვის იყოს ძალიან იღბლიანი და წარმატების მომტანი, მაგრამ ოჯახის მეორე წევრისთვის არ იყოს წარმატების მომტანი. ამიტომ აი ესეთ სიტუაციაში თქვენ მიხვდებით, ვისე იმუშავა კარიერულად, მაგალითად ჩრდილოეთით, თქვენ სახლში აქტივაციამ. ესე იგი, ამ ადამიანზე ამ სახლის ენერგეტიკა უკვე ჩართულია და ის მასზე ზეგავლენას ახდენს. და ის მასზე უკვე მუშაობს. როგორი კუთხით იმუშავებს, ეს უკვე დამოკიდებულია იმაზე, რამდენად კარგი ფენშუი გაქვს სახლში და რამდენად დაბალანსებული გაქვს სახლის ენერგეტიკა. ამ აქტივაციით კი კონკრეტულად ჩვენ ვააქტიურებთ კონკრეტულ ზონებს, როგორც გითხარით. მე მგონი კითხვები ამოვწურე და სხვა შეკითხვა ფიქრობ არ გაქვთ. როგორც გითხარით, სანთელი 2 საათი მაინც უნდა გენთოთ. არ აქვს მნიშვნელობა დღის რომელ მონაკვეთში დაანთებთ, მაგრამ მე მაინც მინდა გითხრათ საათები რომელ მონაკვეთში არ უნდა დაანთოთ, ამიტომ დავამატებ ახლა ამ ინფორმაციასაც და თქვენ უკვე გეცოდინებათ თითოეულ თქვენთაგანს, თქვენი დაბადების წლის მიხედვით, რა ნიშანი ბრძანდებით, რომელ საათის 2 საათიან შუალედში არ შეიძლება თქვენთვის სანთლის დანთება. Маша се, модит ახლა დავიწყოთ. თუ თქვენ ხართ ხარის ვირთხის წელიწადში დაბადებული ადამიანი, თქვენთვის სანთლის დანთება არ შეიძლება ცხენის საათში. აღნიშნეთ ვირთხებმა, რომ არ შეიძლება თქვენთვის აქტივაციის ჩატარება ცხენის საათში. რომელია ცხენის საათში? ცხენის საათი, მე ამას უკვე რო ჩამოვთვლი ბოლოში მოგახსენებთ. თუ თქვენ დაბადებული ხართ ხარის წელს, მაშინ თქვენთვის აქტივაციის ჩატარება არ შეიძლება თხის საათში. თუ თქვენ დაბადებული ხართ ვეფხვის წელს, მაშინ თქვენთვის აქტივაციის ჩატარება არ შეიძლება მაიმუნის საათში. თუ თქვენ დაბადებული ხართ კურდღლის წელს, მაშინ თქვენთვის აქტივაციის ჩატარება არ შეიძლება მამლის საათში. თუ თქვენ დაბადებული ხართ დრაკონის წელს, მაშინ თქვენთვის აქტივაციის ჩატარება არ შეიძლება დრაკონის წელს. თუ ხართ დაბადებული სანთლის აქტივაციის ჩატარება, ანუ სანთლის დანთება არ შეიძლება დრაკონის საათში. თუ თქვენ დაბადებული ხართ გველის წელს, მაშინ აქტივაციის ჩატარება არ შეიძლება კახის საათში. მე მგონი უკვე ყველა თქვით, ხო? და თუ დაბადებული ხართ ცხენის წელს, თქვენთვის აქტივაციის ჩატარება არ შეიძლება ვირთხის საათში. აქტივაციის ჩატარება ნიშნავს, რომ არ შეიძლება იმ 2 საათიან შუალედში თქვენთვის სანთლის დანთება. ეხლა კი ჩაიწერეთ, ვის რომელი ცხოველი ნიშან, რომელი ცხოველი დღეღამის 2 საათიან რომელ მონაკვეთს მართავს, ხო? მაშასე, ღამის პირველი საათიდან 3 საათამდე არის ხარის საათი. ეს ნიშნავს იმას, რომ ხარის საათში დანთება არ შეუძლიათ თხის წელიწადში დაბადებულ ადამიანებს. 3-დან 5 საათამდე არის ვეფხვის საათი,
5-დან 7 საათამდე არის კურდღლის საათი, 7-დან 9 საათამდე გახლავთ დრაკონის საათი, 9-დან 11 საათამდე დღის გახლავთ გველის საათი, 11-დან 13 საათამდე გახლავთ ცხენის საათი, 13-დან 15 საათამდე გახლავთ თხის საათი, 15-დან 17 საათამდე გახლავთ მაიმუნის საათი, 17-დან 19 საათამდე მამლის საათია. 19-დან 21 საათამდე ძაღლის საათის პერიოდია, ეს 2 საათიანი შუალედები. 21 საათიდან 23 საათამდე ტახის საათი მიდის მეგობრებო და 23 საათიდან ღამის პირველ საათამდე, ეს 2 საათიანი შუალედი, ვირთხის საათია. Anu, თქვენ უკვე იცით, რომ დღეღამის მონაკვეთის 2 საათიან შუალედს რომელი ცხოველი სახელი ქვია, ხო? Და თქვენ უკვე, ვინც იცით თქვენი დაბადების საათი, თქვენ უკვე იცით რომელი ცხოველის საათში ხართ დაბადებული. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ეს თქვენს ცხოვრებაზე, ესე ვთქვათ, აისახება პირდაპირ პროპორციულად და ეს არის სვეტი თქვენი ცხოვრებისა და ბერდიღბლისა, რომელიც განაგებს თქვენს ცხოვრებაში კარიერას, თქვენს დამოკიდებულებას ხელმძღვანელ პირებთან, ეს არის სვეტი, რომელიც საუბრობს თქვენი შვილების მომავალზე და ეს არის სვეტი, რომელიც საუბრობს თქვენ კარიერულ წარმატებაზე. Თუ თქვენი დაბადების საათი თქვენთვის იღბლიანი საათი არ აღმოჩნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ცხოვრებაში ბაში თქვენ შვილებს შეიძლება გარკვეული სახის პრობლემები ქონდეთ. Ან შეიძლება შვილთან დაკავშირებული, ანუ შვილის სკოლასთან დაკავშირებული პრობლემები ქონდეთ. Ან შეიძლება უბრალოდ ძალიან ნიჭიერი ადამიანი იყოთ, მაგრამ სვეტი დაბადების საათი არ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ თქვენი შესაძლებლობების რეალიზაცია სწორად და პირდაპირ მოახდინოთ და შესაბამისად კარიერულ წარმატებასაც ყოველ შემთხვევისთვის ხელმძღვანელი როლი ცხოვრებაში ვერასოდეს ვერ დაიკავოთ. თქვენ შეიძლება იყოთ ყოველთვის, ესე ვთქვათ, დაქირავებული მუშახელი, მაგრამ ლიდერი, ხელმძღვანელი ვერასოდეს ვერ იქნებით, თუ თქვენი დაბადების საათი არ იქნება, ესე ვთქვათ, ჰარმონიაში თქვენი დაბადების დღესთან, თქვენი დაბადების თვესთან და თქვენი დაბადების წელთან. ამდენად საინტერესოა ბაძის ასტროლოგია და ამდენად ძალიან ინფორმაციულია იგი. Anu, თქვენ ახლა გარდა იმისა, რომ გაიგეთ, რომ საათში არ შეიძლება თითოეულმა თქვენთაგან დაანთოს ანთელი, თქვენ უკვე გაიგეთ, ვინ რომელი ცხოველის საათში ხართ დაბადებული. Მე დამავიწყდა მეთქვა ჩვენი საფირმო ჯდომა, მეგობრებო, რომ ჩვენ ეხლა 9 საათიდან 23 საათამდე ვსხედვართ ზურგით ჩრდილო-დასავლეთით, მაპატიეთ, ვსხედვართ ზურგით ჩრდილო-დასავლეთით 11 საათამდე, ანუ 23 საათამდე და 23 საათიდან მე უკვე თუ გენდომებათ, რომ ისევ გააგრძელოთ ეს აქტივაცია, ანუ უბრალოდ ლოცულობთ ამ საათში, ხო? Აი დადექით ზურგით თუ ლოცულობთ ამ საათში, ხო? დამჯდარი ხო არის, ლოცებთ არა, როცა ლოცულობთ, დადექით ზურგით იმ მიმართულებით 23 საათიდან ღამის პირველ საათამდე, ეს არის აღმოსავლეთი და ილოცეთ ამ მიმართულებით. თუ უბრალოდ არ გინდათ ლოცვა, მაგრამ გინდათ ამ დროს იმუშაოთ და თქვენმა საქმიანობამ გნებავთ კომპიუტერთან, ან გნებავთ უბრალოდ საყვარელ ადამიანთან, ქსურთ ურთიერთობები დაალაგოთ და ან SMS წერთან საუბრობთ მასთან ტელეფონზე, აი ეს არის 23 საათიდან პირველ საათამდე შუალედი, როდესაც უნდა ისხდეთ ზურგით აღმოსავლეთით, 23 საათამდე კი ვრჩებით ჩრდილო-დასავლეთით. მაშასე, თუ ვინმე დაზომ შეკითხავს ამ თემასთან დაკავშირებით, ძალიან გთხოვთ უპასუხეთ, ძალიან გთხოვთ იაქტიურად, ძალიან გთხოვთ ერთმანეთს რაღაცნაირად მიაწოდოთ ეს ინფორმაცია, რაც შეიძლება ხა მე ვერ გავმეურდები, ხო, ყოველ წუთა შემოდის ადამიანი დაგვიანებით და აინტერესებს რაღაცის გაგება, ხო? Თუ ვინმე რაღაც შეკითხვას დასვამს, არ მოგერიდოთ და გაეცით პასუხი. Ეს რაც შეეხებოდა თეფშთან დაკავშირებულ ინფორმაციას, თქვენ უკვე ესეც გაიგეთ სიმბოლოებით, ამიტომ თუ ვინმე ხსურთ, რომ თილისმათა ნაკრები ქონდეთ, დაუკავშირდით ჩემს მენეჯერს და ორი ცალია დარჩენილი, მე უბრალოდ ნაცხენი არ დარჩეთ, იმიტომ რომ მე მომავალ წელს ამ სიმბოლოების გააქტიურებაზეც ვისაუბრებ აუცილებლად. Ახლა კი იმის შესახებ, თუ რა ხდება, რა პერიოდი დგება მეგობრებო ჩვენს საზოგადოებრივ და პირად ცხოვრებაში, რა მოაქვს მას და რომელი დღეები იქნება
S-a interesat ce întuiesc, tavisi este cu atât xasiatit, da tavisi uprost orat, ma xasiate blebit, ho, eclame se visa uprot rachteba. Rachteba da greidan, anu uprost orat cușindel ihamidan, ecustec embramde modis periodi romusat scuia ahistve. Ahmusaulor astrologia și vința halisa hebihat. Arcăgicurdat, ჩვენ თვეს არ ვახასიათებთ პირველი რიცხვიდან 30-დან 31 რიცხვამდე, ჩვენ აღმოსავლურ ასტროლოგიაში თვეს ვეძახით ცოტა იქით, ანუ როგორც ახლა ვამბობ, 7 ნოემბრიდან 6 დეკემბრის ჩათვლით გახლავთ მეგობრებო ტახის თვე. Ანუ თქვენ ხო ხედავთ, აი ჩინელები საათს კი არ ამბობენ, როგორც ესეთი რა დროა. Მათთვის ყოველი ორი საათი რომელიღაც ცხოველის ნიშანია, ხო? Აი მაგალითად 21 საათიდან 23 საათამდე არის ტახის საათი. Აქედან გამომდინარე, ცოტა განსხვავებულია მათი ინტერპრეტირება თვეებთან და ზოგადად წლის დაწყებასთან დაკავშირებით, მაგრამ არ გაგიკვირდეთ, ხო? Აი ახლა ვინც ახლები ხართ, მაგას გეუბნებით, თორე ჩემმა ძმა მეგობრებმა ეს უკვე იციან. Da, ვამბობთ იმას, რომ არ მეშლება არაფერი, ვამბობთ იმას, რომ 7 ნოემბრიდან 6 დეკემბრამდე არის ტახის პერიოდი. Ტახის წელიწადში დაბადებულო ადამიანებო, ვინც ხართ ტახის წელს დაბადებული და დაბადებული ხართ 7 ნოემბრიდან 6 დეკემბრამდე, თქვენ დაბადებული ხართ ტახის თვეს. Ანუ ხურათ თქვენ უკვე რამდენი რამე იცით, თქვენ იცით წელი, თქვენი დაბადების ხო, ყველა მეცით რომ წელს ხართ დაბადებული. Და თქვენ უკვე გაიგეთ, რომ თქვენ დაბადებული ხართ თურმე, თუ ხართ 8 ნოემბერს დაბადებული, მაშინ თქვენ უკვე გაიგეთ, რომ თქვენ დაბადებული ხართ თურმე ტახის თვეს, ხო? Და თუ დაბადებული ხართ 21 საათიდან ღამის 23 საათამდე, ისიც გაიგეთ, რომ უკვე დაბადებული ხართ ტახის საათში. Აი, რამდენი რამე გაიგეთ, მაგრამ არ იცით თქვენი დაბადების დღე კონკრეტულად, აი ეს დღე რა ენერგიებს შეიცავდა, ხო? Ну, ახლა ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ყველასთვის ეს ინდივიდუალურია. Ეს ესე ვთქვათ, კალკულატორზე დგება უკადა ყოველი დღის დაბადების დღის ენერგია განსხვავებულია ყველა. Აი დღეს როა ის ენერგია არ არის, ხო? ხვალ როა ის ენერგია არ არის ზე. ამიტომ არ შეიძლება ადამიანები დავახასიათოთ ან მათი ბედიღბალი აღწეროთ ისე მაგალითად როგორც ტახები ყველა, ხო? Ვერ აღწეთ, კი ვიცი წელი, ვიცით თვე რო ტახის თვესაა დაბადებული, ვიცით საათი დაუშვათ რომ ტახის საათშია დაბადებული და გონია რომ ბევრი რამე ვიცით. Არა, არ ვიცით ბევრი რამე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის დაბადების დღის ენერგია. Ეს დღე საუბრობს თქვენ ფსიქოტიპზე, ეს დღე საუბრობს თქვენს პირად ურთიერთობებზე, თქვენს ცოლქმრულ სახლზე, ხო, სიყვარულზე. Აი ამდენად მნიშვნელოვანია დაბადების დღე. Ამიტომ თქვენი დახასიათება დგება თქვენი დაბადების დღის მიხედვით, მოკლედ როგორც გითხარით, მაგრამ მე არ შემიძლია თითოეული თქვენთაგან ის დაბადების დღე გითხრათ, იმიტომ რომ და ნუ დასვამ შეკითხვას მე, რომელ დღეს დავიბადე, ამ წელს ვარ დაბადებული, ამ რიცხვში და რომელ დღეს დავიბადე, მე ვერ გიპასუხებ, თუ თქვენი ასტროლოგიური რუკა არ გავხსენი, იქ რვა იეროგლიფი არ ნახე და თქვენ დაბადების დღის სვეტი არ შევისწავლე და არ შევხედე უბრალოდ თუნდაც, ხო? Და ეხლა მოდის პერიოდი, როგორც გითხარით, რომელსაც ქვია ტახის თვე. თუმცა მარტო თურმე ტახი არ არის მნიშვნელოვანი, როდესაც გვინდა თვის დახასიათება, თურმე მნიშვნელოვანია სტიქია, როგორი ტახი მოდის. Ჩვენ ვიცით, რომ აღმოსავლურ ასტროლოგიაში არსებობს სულ 5 სტიქია. ეს არის ხე, ეს არის ცეცხლი, ეს არის მიწა, ეს არის წყალი და ეს არის ლითონი, ხო? Ანუ განსხვავებულები ვართ ჩვენ ერთმანეთისგან იმის მიხედვით, თუ რომელი წლის მაგალითად ტახები ვართ. Თქვენი მონომორჩილი გახლავთ ტახის წელს და ტახის თვეში დაბადებული. Და აი მე მაგალითად ჩემი ტახი, თუ თქვენ სხვა წელს ხართ დაბადებული, ხო? Აი ჩემი ტახი ლითონის ტახია, თქვენი ტახი შეიძლება იყოს წყლის, მიწის, ცეცხლის ან ხის ტახი. ამიტომ ჩვენ რადიკალურად განსხვავდებით ერთმანეთისგან, მიუხედავად იმისა, რომ ნოემბრის აი ამ პერიოდში ვართ დაბადებულები. Და ამის თქმა მინდოდა, რომ ეხლა მოდის თვე, რომელსაც ქვია ინური მიწის ტახის თვე. Раз нишнас
მიწის ინური მიწის ტახის თვე და რაც გვაძლევს ის სწორედაც რომ ის ენერგია რომელიც მართავს ახლა ამ თვეს აი ეს ენერგია ახასიათებს მეგობრებო თვეს აი როგორი თვე იქნება ხასიათდება სტიქიით რომელიც სტიქიის ენერგიით იმართება და ეს თვე რომელიც ახლა მოდის იმართება მიწის სტიქიის ენერგიით მიწის სტიქიის ენერგიით და აქედან გამომდინარე თვე არის რთული. Ეს რომ იყოს მაგალითად ხის ტახის თვე, ეს რომ იყოს მაგალითად ლითონის ტახის თვე, მაშინ თვე იქნებოდა ძალიან კარგი ტახი არ მუშაობს ამ შემთხვევაში. Ანუ როცა თვეს ვახასიათებ, მუშაობს სტიქია, რომელიც სტიქიითაც ის იმართება და ეხლა გავდივართ მიწის სტიქიის ტახის თვეს. რატომ დავიწყე ამ და ეს საუბარი? Აი ახლა პოსკრიპტუმ გეტყვით. ბუნებაში იცით, რომ მიწა და წყალი ერთმანეთთან ვერ მეგობრობენ. Რატომ? იმიტომ, რომ თუ აი წარმოიდგინეთ წყალი, რომელიც არის ჭუჭყიანი, მიწისგან გაჭუჭყიანებული წყალი წარმოიდგინეთ. ეს არ არის წყალი, რომელიც სადღაც კლდიდან მოემართება. Მე ვთქვი, ინური მიწის თქო და არა იანური მიწის. Რომ მეთქვა, რომ იანური მიწის წყალია, თქო, მაშინ გეტყვით, რომ ეს არის სუფთა წყალი, რომელიც ძალიან მაღალი რაღაც ისეთი კლდიდან მოემართება და სუფთა წყალია, მაგრამ არა, ეს არის ინური მიწის წყალი, რომელიც არის ჭუჭყიანი, ანუ სუსტი მიწის წყალია. მიწა, აი რომ წვიმა წამოვიდეს და წყალი მოხვდეს მიწაზე და აი ტალახია, ხვდებით მეგობრებო? Ანუ ეს ორი სტიქია ერთმანეთთან არ მეგობრობს. წყალიც გაბინძურებულია და მიწასაც თავისი მთლიანობა დაკარგული აქვს. Ამით იმის თქმამდე, რომ თვე მოდის ძალიან რთული. რთული თვე, რომელიც მოასწავებს კონფლიქტებს ურთიერთობებში, სიჯიუტეს და არგუმენტირებული დასკვნების უგულებელ ყოფას. მოდი ჯერ ცუდი დავწებ და მე კარგს ვიტყვი ხო ბოლოში. ეს არის თვე, რომელიც მოიტანს გაუგებრობებს ადამიანებს შორის და არამედ თუ ადამიანებს შორის, არამედ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მას მოაქვს კონფლიქტები, მას მოაქვს დაპირისპირებები, შეიძლება იყოს ხელჩართული შეტაკებებიც, შეიძლება ანუ ადამიანებს არ ექნებათ შიშის გრძნობა, აი არანაირი იმისა, რომ ვინმე რამეთ დაიშჯება, ან ვიღაცას რამეში პასუხი მოეთხოვა, ეს მომენტი ადამიანებს არ ექნებათ და იქნებიან ძალიან ეგზალტირებულები, იქნებიან ძალიან შეუვალები და იქნებიან ძალიან მრისხანეები. ამიტომ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, როგორც გითხარით, ეს პერიპეტიები აუცილებლად იქნება და ეს რა თქმა უნდა არა სასიკეთოთ აისახება, ხო? ვის უნდა ახლა ესეთი სიტუაციები ჩვენს გარემოცვაში, ის ხო ჩვენს ცხოვრებაშზე ზეგავლენას ახდენს. ასევე მაღალია, მეგობრებო, ცოტა მანიაკალური აზრების მქონე ადამიანების წინა ემოციების წინა პლანზე წამოწევა. აი ვიღაცა იტყვის, რომ ეს ასია, მაწონი შავი, შავია და მორჩა, იმას ვერ დაუმტკიცებთ, რომ მაწონი თეთრია. ასეთ დროს თუ დაინახავთ, რომ ასეთი, ესე ვთქვათ, დაპირისპირებულ სიტუაციაში იმყოფებით, გაერიდეთ ამ ადამიანს და ძალიან გთხოვთ, ნუ შეხვათ კონფრონტაციაში. Ნუ რავის, ნუ რაფერს, ნუ აუხსნით ეს პერიოდი 6 დეკემბრამდე, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, თქვენ მაინც მას ვერაფერს ვერ გააგებინებთ და ეს იქნება თქვენი პირველში მოდით ემოციური პრობლემა, რომ აღარ თქვა მერე მას რა მოყვება, ეს იქნება თქვენი ჯანმრთელობის პრობლემა, რომელიც რა თქმა უნდა ემოცია და ნერვები თქვენს ჯანმრთელობაზე აისახება. ამიტომ ყველას ძალიან გთხოვთ, ძალიან მშვიდად, ძალიან წყნარად, ძალიან დაბალანსებულად გაიარეთ ეს პერიოდი. თორემ შედეგად შეიძლება მიიღოთ ნეგატიური, ისეთი ნეგატიური შედეგები, რაც რისი გამოსწორებაც მერე უბრალოდ ძალიან გაგიჭირდებათ, ან უბრალოდ კი არ გაგიჭირდებათ, ვერასოდეს ვერ შეიძლება გამოასწოროთ. ამიტომ ძალიან ყურადღებით იყავით თითოეულ სიტყვაზე, თითოეულ ქცევაზე. სანამ რამეს იტყვით, ან რამეს მოიმოქმედებთ, აუცილებლად დაფიქრდით, ღირს თუ არა ამ ფრაზის თქმა, ან ღირს თუ არა თქვენი გადაწყვეტილების მოქმედებაში მოყვანა.
tu ghihirt urtiertobebi, tu ghihirt ertmaneti, mașin nu șehot ertmaneti în confruntație și esm holt, sa zogat o brutshore bazare, heba, ese heba, pira durtiertobeb, ese heba, tkoens, tkoen meore nahevertan urtiertobeb, ese heba, tkoens, hemt, hoanel, begoba, ojahis evreptan urtiertobeb, se heba, da, amitom ihavit, zalian, hurat, hebit. Motuebi sau batoba ikneba magali, rad scholaze cudia, motuebi sitwa, romasat adamiani getruit, isim sitwa sașia surleps, an uprometit mu bralot mogatueb, da cudi isaris rom motuebuli darcebit, ara ubralot vigat adamiani zgan, ara mecheit leba darcet, zalian ahlubeli adamiani zgan, amitom șeitsadet rom. Aiese informația ca ai tvalit inod. Da, ideu pe urma matganma șeiți lebat cuenta nițuțunus, rouci zalian, puli arab, da, se șemdec. Aiese aris periodi, rode să-ți getuit, rum argaset puli, da, aravis armiset puli, rogurț arunda, ițuțunon, da, rogurț arunda, ctovon. Imitom rom puli romelic, am tu și am tu is periodi, ikneba cacemuli, izubraot anarda, kibrundebat, anzalian, gagicetebat, mere misiu, candabruneba, da tu gasem, chatvalet rom, unda, gaciu cod, imitorumas, candabruneba, naglebat, mere elodeba. Da, nu. Cuat, cărgi trăgte, ba cărgi am de nicuții, nu rău, da moxtez cărgi, rău da moxtez cărgi, da, însă da moxtez cărgi, rom talian cărgi periodiam, pina se bis, da și musavle bis, gasa zrvela, tai viseți caut businessi, talian cărgi periodiam, istuiz, talian cărgi periodia, carierului, insul istuiz, da beurit cu întagani, șeitleba, ragați administrațiului, sulebe bisponze, uțe biset adgilas moxtez ro tvitonat dges ver tsarmoudgenia sakadrotsulebebis fonze da zalian kargi periodia sasiqvarulo urtiertobebistvis amitom pirdapir gvirchven აღმოსავლური ასტროლოგიის სპეციალისტები, რომ იმისთვის, რომ გავზარდოთ ჩვენს ორგანიზმში ენდორფინების დონე, ეს ბედნიერების ჰორმონები, უნდა გავაიაროთ ეს პერიოდი, რაც შეიძლება ისე რომ მეტი სიამოვნება მივიღოთ. Ეს იქნება რომანტიკული სასიყვარულო ურთიერთობები, ეს იქნება თქვენი ჰობი, აკეთე თქვენი საყვარელი საქმე. Ეს იქნება ის რომ უყუროთ უბრალოდ რამე საინტერესო და ესე ვთქვათ კომედიური ჟანრის ფილმებს ხო და არავითარ შემთხვევაში საშიშროებებს, მკვლელობებს და ასე შემდეგ. Უფრო მეტიც გეტყვით რომ გადართეთ არხი თუ იქ თუნდაც აი რაღაც დემონსტრაცია, მიტინგია და რაღაც ნეგატიური ინფორმაცია, თუ აქამდე ქონდათ ნებისყოფა იმისა, რომ გაგეძლოთ, ეხა შეიძლება გაუჭირდეს თქვენს ნებისყოფას ამ ყოლაფრის ატანა და შეიძლება ამ თქვენზე ნეგატიური ასახვა ყოველს, მე ეს არ მინდა უბრალოდ და ამიტომ ვამბობ, რომ ყურადღებით იყავით და ნეგატიურ ინფორმაციას ნუ მოუსმენ. Შეეცადეთ, რაც შეიძლება მეტად გაიმხიარულოთ ცხოვრება და თუ არავინ არ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ გაიმხიარულოთ ცხოვრება, თქვენ თვითონ გაამხიარულეთ თქვენი თავი. არ ვიცი როგორ, მაგრამ ნუ ალბათ ეს შესაძლებელია, რაც შეიძლება მეტად დადებითი ემოციებით დამოხტულ ადამიანებთან იკონტაქტეთ და მოერიდეთ ემოციურებს ნეგატიურ თქვენი ოჯახის წევრიც რო იყოს, აი შეეცადეთ, რომ გაერიდოთ ამ პერიოდში და რაღაცნაირად არი ურთიერთობოთ, ხო? Და თქვენთვის იყო, თუნდაც სახში იყავით, მაგრამ თქვენთვის იყავით და ესე პიი, ესე ვთქვათ, მოკუმეთ, წყალი ჩაიგუბეთ პირში და არ გასცეთ არავის პასუხი არაფერზე. Კარგით, ნუ მოკლედ, თქვენ როგორია ხა, დაახლოებით ვიცით, ხო? Da, მე მინდა ახლა გითხრათ მეგობრებო, განსაკუთრებულად ტრავულად საშიში დღეები და ჩავიწეროთ. Ეს გახლავთ 11 ნოემბერი, 17 ნოემბერი, 23 ნოემბერი, 29 ნოემბერი და 5 დეკემბერი. გაუფრთხილდით თავს, შეეცადეთ არ მოხვდეთ ხალხმრავალი თავშეყრის ადგილებში. Da, თუ თქვენ დაბადებული ხართ ტახის წელს, ანუ 7 ნოემბრიდან 6 დეკემბრამდე, მაშინ მეგობრებო, ტახებო, თქვენ გერთვებათ თვით დასჯის მექანიზმი, ანუ როდესაც ადამიანი თავად ქმნის ისეთ სიტუაციებს, რომელიც თავად ვნებს მას. ტახებს გერთვებათ თვით დასჯის მექანიზმი, იმიტომ რომ
ari tver tahis da tkuen tu kide tahis tvoshi khart dabadebuli kho mashin is mosuli tahi da tkueni noembris tahi ertmanetan ori tahi ertad knis tvit dashis mekanizm da sheizleba ise moikcet rom tkuen tviton sheuknat tkuen tas problemebi ragatsashi gajiutdet ragatsashi ragats vitun zalian principulebi iqot anu braut adamians aqelino tu samartlo da ragats iseti utkhrat rom ubraut is amtsutas amas arimakhsovrebs arimsakhurebs magra tkueni sarkazmi ver motokot mashin es tkuenze autsidvat mere ukve tsudat imokmedebs da amas kvia tvit dashjis mekanizmi da ძალიან გთხოვთ, თუ რაიმე გადაწყვეტილება გინდათ მიიღოთ, ტახება მართალია თქვენი თვეა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ კარგი პერიოდია. კარგი პერიოდია იმ მხრივ, რომ საციყვარულო რომანტიკულ ურთიერთობებში, ფინანსებში კარგი პერიოდი გაქვთ, მაგრამ ურთიერთობა სჭირდება გაფრთხილება, ხო? ეხლა როცა იცით, რომ ამ პერიოდში თუ ყავთ საყვარელი ადამიანი და თქვენთვის ეს ურთიერთობა ღირებულია, ნუ შეხვათ კონფრონტაციაში, ნუ შეხვათ, თორე ძალიან ცუდად დაგიდგებათ მერე. და და თუ უბრალოდ ეხლა ახალ ურთიერთობებს იწყებთ რაღაცას და ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი არ არის, ან და ამ პერიოდში დაიწყებთ უფრო სწორად ახალ ურთიერთობებს, მაშინ იცოდეთ, რომ ეს ურთიერთობა დიდხანს არ გასტანს და ძალიან მალე დასრულდება. Დღეები, რომელიც უნდა ვიცოდეთ, ხო? ეს არის ისეთი დღეები, რომელიც ახლა ჩვენ უნდა ჩავინიშნოთ. მზის და მთვარის დაბნელება გვაქვს მეგობრებო ამ პერიოდში და 19 ნოემბერი გახლავთ მთვარის დაბნელება, 4 დეკემბერი კი გახლავთ მზის დაბნელება, ანუ ჩვენ კორიდორს გავდივართ მთვარის დაბნელებასა და მზის დაბნელებას შორის, რომელიც რა თქმა უნდა ყველამ ვიცით, რომ არის რთული პერიოდი, ხო? ამიტომ ამ დღეებში არ დაიწყოთ მნიშვნელოვანი საქმეები. წინასწარ შემოხაზეთ ახლა წითლად, რომ 19 ნოემბერი და 4 დეკემბერი არაფერს არ ვიწყებ, იმიტომ რომ 19 მთვარის დაბნელებაა და 4 კიდე მზის, აი ეს დღეები შემოხაზეთ. არ დაიწყოთ მნიშვნელოვანი საქმეები, არ დაიწყოთ მოგზაურობა, ну ту садме бифринат да упро мекит ам დღეს сахლიდან შორს ну цахват და 7 და 19 ნოემბერი, ანუ 7 უკვე გუშინ იყო ჩვენ ეს არ გვინდა, 19 ნოემბერი და 1 დეკემბერი არის დღეები, რომლებიც არ უნდა როდესაც არ უნდა დაიწყოთ არაფერი, იმიტომ რომ არ გამოგივათ, ეხლა მე აქ პირველი რიცხვით ჩავდე, არაფერი არ გამოგივათ და რაც მთავარია, არ მიიღოთ ალკოჰოლი ამ დღეებში. დღევანდელი დღე 8 ნოემბერი, 20 ნოემბერი და 22 უკაცრავად 2 ნოემბერი და 8 ნოემბერი, 20 ნოემბერი და 2 დეკემბერი არ დაიწყოთ მოგზაურობა. განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყოთ დღევანდელ დღეს. ეს დღე ხელს უწყობს დოკუმენტების დაკარგვას და იურიდიული პრობლემების შექმნას. 9, 21 ნოემბერი და 3 დეკემბერი ძალიან კარგი დღეებია ფინანსური საკითხების გადასაჭრელად, კონტრაქტების დასადებად და პრეზენტაციების გასაკეთებლად. და თუ ვინმე ახლობელთა გაქვთ პირადი გაუგებრობა და გსურთ ურთიერთობის დალაგება, მაშინ ამისთვის გამოიყენეთ 21 ნოემბერი. ამ დღის ენერგიები ხელს უწყობენ ნდობის მოპოვებას და ურთიერთობების გამყარებას. 10, 22 ნოემბერი და 4 დეკემბერი არ დაიწყოთ მკურნალობა. მე კიდე მოგახსენებთ მე ცალკე დღეებს, მაგრამ აი ხა ჩაინიშნეთ, რომ 10, 22 ნოემბერი და 4 დეკემბერი არ დაიწყოთ მკურნალობა. 10 და 22 ნოემბერს არავითარ შემთხვევაში ასევე არ დაიწყოთ რემონტი და არ გადახვიდეთ ახალ სახლში საცხოვრებლად. როგორც გითხარით, 4 ნოემბერს არის მზის დაბნელება და დაადგინეთ რომელ საათზე დგება იგი და თქვენ ქვეყანაში სადაც იმყოფებით, ხო შეიძლება აქ არ ახართ და გაითვალისწინეთ, რომ იმ მომენტში არ შეხედოთ ცას, აი როდესაც ეს მომენტი დადგება, არ იყოთ უბრალოდ ღია ცის ქვეშ, არ გახვიდეთ აივანზე და არ გადაადგილდეთ მანქანით, იმიტომ რომ ყველაზე საშიში საათია და მაშინ დაბნელების ნეგატიური ზეგავლენა თქვენზე იმდენად არ იმოქმედებს.
13 23 ნოემბერი და 5 დეკემბერი კარგი დღეებია მეგობრებო ქორწინებისთვის. აი ვისაც გსურთ რომ ამ თვეში შეხვიდეთ ქორწინებაში და რეგისტრაცია მოახდინოთ თქვენი ქორწინების, აი არის 13 23 ნოემბერი და 5 დეკემბერი. ასევე კარგი დღეებია ბიზნესის გასახსნელად, კონტრაქტების დასადებად, საქმიანი გარიგებებისთვის, მაგრამ ამ დღეს აკონტროლოთ ემოციები და ნუ იქნებით ექსცენტრულები. 11 ნოემბერს არიჩქაროთ გველის წელიწადში დაბადებულმა ადამიანებმა ფრთხილად იყავით საჭესთან. 12 24 ნოემბერი და 6 დეკემბერი კარგი დღეებია პრობლემების დასესრულებად პირად ურთიერთობებში. აი თუ ვინმეს გაქვთ რაღაც პრობლემები და გინდათ რომ დაასრულოთ ეს პრობლემური ურთიერთობები, ამისთვის კარგი დღეებია 12 24 ნოემბერი და 6 დეკემბერი. Da, ასევე ეს დღეები კარგი დღეები გახლავთ სახლის გენერალური დასუფთავებისთვის. Მადლობა ჩემთ ჯგუფის წევრს, რომელმაც მომწერა, რომ დღეები, როდესაც მე ვამბობ, რომ სახლის გენერალური დასუფთავებისთვის კარგია თქო, არ ვამბობ შემთხვევით, ხო? Ანუ ეს არის მეგობრებო დღეები, როდესაც თქვენ თქვენი სახლიდან გაგაქვთ ნეგატივი. Ანუ თქვენ გარდა იმისა, რომ უბრალოდ ასუფთავებთ სახლს, ხო, ჰიგიენის თვალსაზრისით, თქვენ ასუფთავებთ სახლს ენერგეტიკულად და ეს ძალიან კარგად აისახება შემდგომ თქვენს ცხოვრებაზე იმით თვეში. რატომ? იმიტომ რომ დაფსუფთავება, დალაგება, გაწმენდა, ეს არის აქტივაცია ჩათვალე. თქვენ სახლს ააქტიურებ და თუ თქვენ სახლს ისე დღეს გააქტიურებთ, რომელ დღესაც უბრალოდ ცოცხლზე ხელის მოკიდებაც კი არ შეიძლება, ამას შეიძლება რაღაც პრობლემები მოგიტანოთ. მაგრამ თუ თქვენ იცით კარგი დღეები, როდის უნდა გააქტიუროთ სახლი, ანუ როდის უნდა დაალაგოთ სახლი, ხო, მაშინ ეს უკვე თქვენ ოჯახის წევრებზე და თქვენს ოჯახზე ძალიან კარგად აისახება და დაალაგეთ სახლი. ამ რიცხვებში ეს არის 12, 24 ნოემბერი და 6 დეკემბერი, რომც არ ქონდეთ დასალაგებელი, მაინც დაალაგეთ, არ არსებობს რაღაც არ იყოს გასაკეთებელი და აუცილებლად ყოველი დალაგების დროს თითო დაზიანებული, გაფუჭებული, გატეხილი, გაბზარული, უმოქმედო ნივთი სახლიდან გაიტანეთ. აი რაღაცა გაიტანეთ სახლიდან. გექნებათ ესეთი ბევრი რაღაც, თუნდაც აი დააკორდით რაიმე გაფუჭებული რამე ხო არ დევს უჯრეში, ან წატეხილი ფანქრები და ასე შემდეგ, აი ნებისმიერი ნივთი, რომელიც არ დაზიანებული, თუნდაც ცარიელი ფლაკონები ხო, რაღაცა შუშები, რომელიც უკვე გიდეთ უბრალოდ ყულა და იქნებ რაღაცაში გავამადგეთ, არა, გაიტანეთ ეს ყველაფერი სახლიდან და გაანთავისუფლეთ სახლი ნეგატიური ენერგიებისგან. განსაკუთრებით სუპერ დღეა 12 ნოემბერი. 12 ნოემბერი ასევე კარგი დღეა თუ ვინმეს გსურთ სარჩელი შეტანა, აი ამ დღეს შეიტანეთ სარჩელი და ასევე ეს კარგი დღეა სურვილების ჩასაფიქრებლად. ანუ როდესაც სახლს დაალაგებ, ძალიან პოზიტიურ ხასიათზე უნდა იყოთ მეგობრებო, აი ეს გამომრჩე მეთქვა. სახლის დაალაგება არ შეიძლება ცოტგან წყობაზე. იღიღინეთ, იმღერეთ, იმხიარულეთ და ეს რიტუალია თქვენი, წარმოიდგინეთ სახს აწმინდავთ და თქვენ თუ ცუდ განწყობაზე ხართ და რაღაცა ნერვებ მოშლილი ხართ და აი ამ განწყობით ალაგებთ სახს, მაშინ ეს არის ძალიან ცუდი აქტივაცია თქვენი ოჯახისთვის. მე ბევრი ადამიანი ვიცი, რომელიც ნერვებ მოშლილი როა, მერე იწყებს სახში გენერალური დასუფთავების დაწყებას. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ცუდ ხასიათზე რო ხართ კი არა, ძალიან კარგ ხასიათზე როცა ხართ და უნდა იყოთ, როდესაც ალაგებთ სახს. ასევე სურვილების ჩასაფიქრებლად კარგი დღეა და აი როცა ალაგებთ რაღაცა სურვილი ჩაეფიქრეთ. 24 ნოემბერი კარგი დღეა დიეტის დასაწყებად და მავნე ჩვევებისგან გასანთავისუფლებლად. აი თუ გაქვთ რაღაცა მავნე ჩვევა და გსურთ რომ ეს მავნე ჩვევა მოიშოროთ, ამისთვის 24 ნოემბერი გამოიყენეთ. 13-25 ნოემბერი დაკავდით ისეთი საქმეებით, რაც ძალიან გახარებთ, რათა იგი მატებაში მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს არის დღე, რომელსაც ქვია მატების დღე. ამიტომ თქვენ თუ ამ დღეებში ცუდად იქნებით, მაშინ ცუდად მოხდება მატება. თუ კარგი საქმეები დაკავდებით, იმხიარულებთ მეგობრებთან, თუნდაც აღამოს რაღაც სასიამოვნო გარემოცვაში იქნებით, მაშინ თქვენ ამით უფრო გააბევრებთ პოზიტიურ ენერგიას. თუ აპირებთ ხელშეკრულების დადებაც, ამ დღეს ყურადღებით წაიკითხეთ ყველა პუნქტი, პატარა ასოებით რაც წერია, იმას მიაქციეთ უფრო მეტად ყურადღება. 25 ნოემბერი არ დაიწყოთ რემონტი და არ გადახვიდეთ ახალ სახლში საცხოვრებლად.
14-26 ნოემბერი კარგი დღეებია პატიების სათხოვნელად, თუ ვინმეს გინდათ პატიება თხოვოთ. 26 ნოემბერს არ დაიწყოთ რემონტი და არ გადახვიდეთ ახალ სახლში საცხოვრებლად. 15-27 ნოემბერი კარგი დღეებია მნიშვნელოვანი საქმეების დასაწყებად და ექიმთან ვიზიტისთვის. ასევე კარგი დღეებია სასიყვარულო შეხედვებისთვის. მაგრამ 27 ნოემბერს ნუ მოინახულებთ ამამყოფ ადამიანებს. ექიმთან ვიზიტი შეგიძლიათ დაგეგმოთ და მიხვიდეთ კარგი დღეა, მაგრამ ამამყოფის ანახავად ნუ მიხვალ. ნუ ახლა დღეს უკვე ისეთი ცხოვრება მოვიდა, რომ ამამყოფის ანახავად ნაკლებად თუ ვინმე ვინმესთან მიდის, მაგრამ შეეცადეთ სამამყოფოში ისეთ დროს არ აღმოჩნდეთ, როდესაც აი ეს დღე იქნება, ხო? 27 ნოემბერი. იმიტომ რომ მაღალია დაინფიცირების რისკი. 16-28 ნოემბერი არ გამოიყენოთ მშენებლობის დასაწყებად, თუ ვინმეს გსურთ რომ დაიწყოთ მშენებლობა და არ გამოიყენოთ ქორწინებისთვის ეს დღეები. დაისვენეთ მეტად ამ დღეებში, უბრალოდ არაფერი არ გააკეთოთ ისეთი მნიშვნელოვანი. 17-29 ნოემბერი აქტიური ენერგიების დღეა და მოგინდებათ რომ ყველაფერი მოასწროთ, მაგრამ ამ დღის ენერგიები თვის ენერგიების საპირისპიროდ მიდიან და ამიტომ ამ დღეს დაწყებული საქმე არ გამოგივათ. მე გირჩევთ ეს დღე თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად გაატაროთ. 18-30 ნოემბერი მაღალია ტრამის ალბათობა. სხვა მხრივ კარგი დღეებია, 18 და 30 ნოემბერი უბრალოდ მაღალია ტრამის ალბათობა. და ეხლა მინდა კიდე ორგანოებზე ვისაუბრო, ნუ ამ პერიოდში, ტახისთვის პერიოდში აქტიურდება, პროვოცირდება, უფრო სწორად თუ ვინმეს გაქვთ ქრონიკული დაავადებები, ისეთი ორგანოები, როგორიც არის ნაღვლის პუშტი, კუჩქვეშა ჯირკვალი, საჭმის მომნელებელი სისტემა ზოგადად და ასევე შარდის პუშტი, იმიტომ რომ შარდის პუშტი წყალი განაგებს, შარდის პუშტი და არ გაგიკვირდეთ თუ ამ მხრივ რაიმე პრობლემების პროვოცირება მოხდა და რა თქმა უნდა გულსის არ ხვდა პრობლემები. აი ეს ორგანოები იყავით ყურადღებით, ზოგადად გულსის არ ხვდა სისტემის მიმართ 2024 წლის პერიოდამდე, იმიტომ რომ ცეცხლი საერთოდ არ გვაქვს კოსმოსში და შესაბამისად აი ეს ორგანოები ძალიან დასუსტებულია, გული და სისხლძარღვები ძალიან სუსტია. რაც შეეხება თვეს, როგორ უნდა შევიმოსოთ და რა ფერები უნდა ჩავიცვათ. ეს გახლავთ მწვანე, ყვითელი, წითელი ფერები. აი ამ ფერებში შეიმოსეთ და რა თქმა უნდა განწყობა შესაბამისი, როგორც გითხარით, და აი მეგობრებო, ეს არის თვე, ეს არის პერიოდი, როდესაც არავითარ შემთხვევაში შავი ფერი არ უნდა ჩაიცვათ. იმიტომ რომ ფერებს თავისი ენერგეტიკა აქვს და განსაკუთრებით ამ თვეს შავი ფერის ჩაცმა არ შეიძლება. ჩაცმა კი არა და უფრო მეტიც, აი დაუშვათ რაღაცა სყიდულობთ, მაღაზიაში მიდიხართ და გიფუთავენ ხო რაღაცას და მოგაწოდეს შავი ქაღალდი, ან უბრალოდ შავი პარკი ხო, რომ ჩადოთ პროდუქტი. აი შავ პარკით ნუ მიიტანთ სახლში ნურაფერს და შავი პარკით ნუ შეიძენთ, ან შავი შეფუთვით, ნუ შეაფუთინებთ ნურაფერს, იმიტომ რომ შავი ფერის არაფრით შეტანა სახლში ამ პერიოდში არ შეიძლება. და მინდოდა მე თქვა აი მოკლედ, რომ დიეტისთვის კარგი დღეებია, ვისაც გსურთ დიეტის დაწყება, 12-24 ნოემბერი და 6 დეკემბერი. ტახებისთვის თვით დასჯის დღეები, ჩაინიშნეთ ტახებო, რომ ყურადღებით იყოთ. 11-23 ნოემბერი და 5 დეკემბერი. ფრთხილად იყავით, აკონტროლეთ ყველა სიტყვა, აკონტროლეთ ყველა მოქმედება, იმიტომ რომ თვეა მთლიანად თვით დასჯის და კიდევ უფრო ძლიერია აი ეს დღეები, როდესაც შეიძლება რაღაცა თქვენ თვითონ მიაყენოთ თქვენ თავს ზიანი. და რა მინდოდა კიდე, ავამყოფობისთვის ცუდია 10 ნოემბერი, 22 ნოემბერი, 4 დეკემბერი. ანუ ოპერაციის გაკეთება ამ დღეებში არ შეიძლება, 10 ნოემბერი, 22 ნოემბერი და 4 დეკემბერი, თუ გეგმიური არ არის. და ასევე არ მიაკითხოთ ექიმს გარდა აუცილებლობისა,
18 ნოემბერს, 30 ნოემბერს და 3 დეკემბერს. Მე ხა შემოგთავაზებთ ერთ ფინანსურ აქტივაციას, სურპრიზად ჩემგან ბონუსად. Მინდოდა სახლების პროგნოზე მესაუბრა, მაგრამ დიდი ხანია უკვე ვარ ლაივში და ამდენი ხანი ვერ დაგრჩები. Სახლების პროგნოზე ალბათ შემდეგ გავაკეთებ პატარა ლაივს და მოგხსენებ სახლების პროგნოზი, იმიტომ რომ თქვენიცით რომ ჩვენი სახლები ჩვენზე რამხელა ზეგავლენას ახდენენ და როგორ უნდა მოვახდინოთ მათი კორექტირება უკვე შეჩვეული ხართ ვინც მისმენ, მაგრამ დღეს არა, ამას შემდგომ ლაივსი გეტყვით და შევეცდები რომ ერთკვირიანი შუალედი არ მქონდეს და დავაჩქარო, იმიტომ რომ უკვე იცოდეთ რომ მხარესა წყალი დადგაცად, დაუშვათ ბამბუკის ტოტები დადგაცად, წითელი ფერის საგნები დადგათ, ხო? Da, ერთი ფინანსური აქტივაცია ჩაიწერეთ. 12 ნოემბერს 15 საათიდან 17 საათის შუალედში დაანთეთ სანთელი თქვენი სახლის ჩრდილო-დასავლეთ მხარეს. Am ori saatis manzilze, santeli arabs mnishnuloba, es ikneba dekorativuli tu sa eklesio santeli tu ikneba ra tkoma unda kide upro uketesi, aghot is unda ikhos didi zomis, rom ori saati itsodes, daantet santeli tkveni sakhlis chrdilo dasavlet mkhares, 15 საათიდან 17 საათის შუალედში ვიწყებთ 15 საათზე და ვაქროთ 17 საათზე. Მერე უკვე მისი გადატანა არ შეიძლება. Თუ დაიწყებ, ვერ დაიწყებთ 15 საათზე და სიტყვაზე დაიწყებთ 15 საათზე და 15 წუთზე ან 20 წუთზე ეს შეიძლება, მაგრამ დასრულებისას თუ ჩააქროთ მას 17 საათზე, 15 წუთზე ეს არ შეიძლება. Ამიტომ ძალიან ყურადღებით იყავით, რომ 17 საათს არ გადაცდეს სანთლის დანთების პერიოდი, ხო? Უნდა ჩააქროთ ის აუცილებლად. Მაგრამ ეს აქტივაცია არ უნდა ჩაატაროთ ცხენის წელიწადში დაბადებულმა ადამიანებმა. Სხვა სკოლას შეგიძლიათ მისი ჩატარება. Ეს არის ფინანსური აქტივაცია, რომელიც, ესე ვთქვათ, ახურებს ფინანსურ ენერგიას და ააქტიურებს მას და შესაბამისად თქვენ შეიძლება რაღაც პატარა საჩუქარი მიიღოთ ფინანსების სახით, ან უბრალოდ საჩუქარი მიიღოთ და ესეც უკვე აქტიურებას ნიშნავს, ხო? Შეიძლება რაღაცა ხელფასი მოგემატოთ, შეიძლება რაღაც მოულოდნელი თანხა რო არალოდებით ისეთი თანხა მიიღოთ, თუმცა ეს ერთი აქტივაციაა და მე მიდევს გვერდზე ბევრი აქტივაცია, სადაც აქტივაციების პაკეტი, სადაც ასეთი ბევრი აქტივაცია ტარდება, ერთხელ რა თქმა უნდა ამ შეიძლება ისეთი ეფექტი არ მოიტანოს, როგორც სისტემატიურად რამდენი დღე გვაქვს ის განმავლობაში და ჩაატაროთ, ასე ხდება მეგობრებო ენერგიების გააქტიურება. Მე უბრალოდ ერთ აქტივაციას გაძლევ, თუ იმუშავებს, მე მოხარული ვიქნები და გისურვებთ წარმატებებს, მე ამით გემშვიდობებით და შემდეგ შეხვედრამდე უკვე სახლების პროგნოზზე და კიდე სხვა საინტერესო თემებზე გესაუბრებით. Მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, კარგად გრძელდებოდეთ.